არის დროით. 2014 წელს ასოცირების შეთანხმების დადებით საქართველოში ევროპასთან აქტიური დაახლოება, ასოცირების პროცესი დაიწყო. სოციალური პროგრესი, ეროვნული ბიზნესის და ვაჭრობის განვითარება, თითოეული მოქალაქის ღირსეული დასაქმება. ეს ასოცირების შედეგი უნდა გახდეს. დოვლათი, კეთილდღეობა, უსაფრთხოება სახელმწიფოს გონივრული პოლიტიკით ასოცირება ამ მიზნამდე მიგვიყვანს. ვიყურეთ და გვისმინეთ. თქვენთვის კონრად ადენაუერის ფონდი და ასოციაცია ევროპის დროით. უყურებთ რუბრიკას ევროპის დროით. ჩვენ COVID-19-ის ეპოქაში მაინც გესაუბრებით ევროპასთან ასოცირების პროცესზე, შეცვლილი გარემოებების პირობებშიც. მოგაწვდით თქვენი სიცოცხლისა და ჯანმრთელობისთვის აუცილებელ ინფორმაციას და გეტყვით, თუ როგორი იყო წარსულში და როგორია დღეს ევროკავშირის მხარდაჭერა ამ საქმეში. თქვენთან ერთად არის კონრად ადენაუერის ფონდი და ასოციაცია ევროპის დროით. მე კი ნინა ხელაძე ვარ. საერთაშორისო თანამეგობრობამ მდგრადი განვითარების 2030 წლის დღის წესრიგში პირველად აღიარა, რომ ინდუსტრიალიზაცია არის ეკონომიკური და სოციალური განვითარების და სიღარიბის აღმოფხვრის მთავარი განმაპირობებელი ფაქტორი. საქართველოს აქვს ინდუსტრიალიზაციის პოტენციალი, მათ შორის ენერგეტიკის სფეროში. ეს კი ნიშნავს, რომ საქართველოს შეუძლია მოიპოვოს რეალური დამოუკიდებლობა, ამავდროულად გახდეს მნიშვნელოვანი ექსპორტიორიც, შექმნას მდგრადი ეკონომიკა. ამასთან საქართველო მდებარეობს რეგიონული და გლობალური ენერგეტიკული გამტარების გზაზე აზიიდან ევროპისკენ. თუმცა ეს გზა ერთადერთი არ არის და მას შენარჩუნება სჭირდება. ამდენად საქართველოს ხელისუფლების შიდა და საგარეო სწორ ენერგეტიკულ პოლიტიკაზე და საქართველოს ხალხის სწორ ხედვაზე მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული საქართველოს გეოპოლიტიკური და ეკონომიკური უსაფრთხოება. საქართველოს მომავალი. დღეს ვსაუბრობთ ენერგოპოლიტიკის, ენერგოგამტარების შესახებ. გადაცემის სტუმარია ეკონომიკის სამინისტროს ენერგეტიკული რეფორმების და საერთაშორისო ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსი ზაზა ჩიხდაძე. ასევე გადაცემაში მოისმენთ აღმოსავლეთ-დასავლეთ ენერგეტიკული დერეფნის საკითხებში ექსპერტის გიორგი ვაშაყმაძის შეფასებას. ტრადიციულად გაგაცნობთ სამართლებრივ სიახლეებს. ზაზა, მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ გვეხმარებით გავიგოთ უფრო მეტი საქართველოს ენერგოდამოუკიდებლობის შესახებ და იმის თაობაზე, თუ რამდენად დაუახლოვდა ჩვენი კანონმდებლობა ასოცირების შეთანხმების ფარგლებში გათვალისწინებული ვალდებულებების შესრულებით ევროპულ სტანდარტებს. პირველ რიგში, რაც არის საინტერესო, არის ევროპულ ენერგოგაერთიანებასთან მიერთება და ამ გადაწყვეტილებით ქვეყანაზე აღებული ვალდებულებების შესრულება. რა ეტაპზე ვართ ვალდებულებების შესრულების ნაწილში, იმიტომ რომ საკმაოდ მოცულობითი ხასიათი აქვს ამ ცვლილებებს, რაც ჩვენ უნდა ჩვენ ენერგოსფეროში დავნერგოთ? კი ბატონო, მოგახსენებთ, პირველ რიგში უბრალოდ შევეხები იმ თემას, რომ ევროკავშირთან გაფორმებული ასოცირების შეთანხმების საფუძველზე საქართველომ სხვადასხვა ვალდებულებებთან ერთად ეკისრა ასევე ენერგეტიკული სექტორის რეფორმის ვალდებულებაც. ამის შემდგომ ამის დამდები პროცესი იყო ენერგეტიკული გაერთიანებაში გაწევრიანებაც, ეს უკვე 2017 წელს მოხდა, რის საფუძველზეც დაიწყო უკვე კონკრეტული პროცესები რეფორმის განსახორციელებლად. დღეს მდგომარეობით უკვე მიღებულია ყველა ძირითადი კანონი საქართველოს საკანონმდებლო სივრცეში, რომელიც ქმნის საფუძველს ამ რეფორმების უკვე დასანერგად. ამ ეტაპზე მიმდინარეობს კანონქვემდებარე აქტების მომზადებაც, ნაწილი უკვე მიღებულიც არის, მაგალითად შეიძლება ვახსენოთ ენერგეტიკული ელექტროენერგეტიკული ბაზრის მოდელის კონცეფცია, ასევე ბაზრის წესების დამტკიცებულია და ამ ეტაპზე ხორციელდება გარკვეული ტესტირების პროცესი, ასევე ბაზრის მონაწილეების ტრენინგები, ტესტირების პროცესში ჩართულობა, რათა მას შემდეგ, რაც ეს გაეშვება ფაქტიურად, ყველა მომზადებული შეხვდეს ამ ახალი საბაზრო პირობებში, ვთქვათ, ურთიერთობის წესები ყველა მიცოდეს. მერე მაქვე რომ დავა კონკრეტოდ ახსენეთ, რომ მას შემდეგ, რაც ეს გაეშვება, რა პერიოდზეა საუბარი? საუბარია 2021 წლის ივლისიდან. გეგმავთ, რომ ახალი საბაზრო პლატფორმა იქნება უკვე გაშვებული და თამაშის წესები, ასე ვთქვათ, უკვე ახალი თამაშის წესები იქნება დანერგილი საბოლოოდ. საინტერესოა, რა ხდება ენერგოვაჭრობის საკითხებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ასოცირების შეთანხმება ამ მიმართულებითაც გვკარნახობს რეკომენდაციებს. კი ბატონო, აი როგორც თქვი, თვითონ კანონი ამ შემთხვევაში საუბარი არის ენერგეტიკისა და წყალმარგების შესახებ კანონზე, რომელიც 2019 წლის ბოლოს იქნა მიღებული.
მთლიანად იმეორებს ევროკავშირის იმ ძირითადი დირექტივების მოთხოვნებს, რომლებიც თვითონ ევროკავშირში არეგულირებს ენერგეტიკული სექტორში ურთიერთობებს. მათ შორის არის ბაზრის მოწყობის თემაც, როგორც აღნიშნეს, ბაზრის კონცეფცია უკვე დავამტკიცეთ, რომელიც ითვალისწინებს ჩვენი დღევანდელი ბაზრის ეტაპობრივ გადასვლას ევროპული ტიპის ბაზარზე. შესაბამისად, უკვე ვახსენე, რომ კონცეფციითვია გათვალისწინებული, რომ ეს ახალი ბაზარი და შესაბამისი პლატფორმა, რომელიც უზრუნველყოფს ამ საბაზრო ურთიერთობებს, 2021 წლის ივლისიდან უკვე უნდა შევიდეს ძალაში. მანამდე მიმდინარეობს ტესტირების და, ასე ვთქვათ, გამოცდის და ტრენინგების პროცესი. Და სწორედ ეს პლატფორმა უზრუნველყოფს იმას, რომ საბაზრო ურთიერთობები იქნება გამჭვირვალე, ფასწარმოქმნა ბაზარზე იქნება კონკურენტული, ანუ დამოკიდებული იქნება თვალსახად მიწოდებისა და მოთხოვნის გადაკვეთის წერტილზე. შესაბამისად, ეს უზრუნველყოფს სწორედ გამჭვირვალეობას. ყველა მონაწილე ვალდებული იქნება, რომ ამ პლატფორმაზე ატვირთოს თავიანთი მიწოდების ფასები, ასევე მომხმარებლის შემთხვევაში მომხმარების მოცულობები და ფასები, და სადაც დაემთხვევა ეს მოთხოვნა მიწოდება ერთმანეთს, იმ წერტილში დაფიქსირებული ფასი იქნება სწორედ იმ მომენტში, იმ საათში ელექტროენერგიის თავისუფალი ფასი. მარტივად რომ ვთქვათ, აი მაყურებლისთვის რომ გასაგები იყოს, ეს ბაზარი, თავისუფალი ბაზარი, რომ ესეთი სახელი რომ ივანიჭოთ, გულისხმობს იმას, რომ თუ კი დღეს გვაქვს ორი ძირითადი, ყავს ძირითადი ორი მოთამაშე ენერგეტიკულ ბაზარზე, მომხმარებლების კუთხით ვსაუბრობ, იქნება ეს ენერგოთელასი და კიდევ რამდენიმე არც თუ ისე მსხვილი მომწოდებელი, შეიძლება თუ არა მათი რიცხვი გაიზარდოს და ამის შემდეგ შეიძლება თუ არა ტარიფზეც აისახოს. იგივე კანონი, რაც ახსენე, ითვალისწინებს სწორედ იმისთვის, რომ ბაზარზე მაქსიმალურად იყოს გახსნილი ეს ურთიერთობები, ითვალისწინებს გამიჯვნას ქსელური საქმიანობისგან, ანუ რაც არის გადაცემის და განაწილების ქსელის ოპერირება, მეორე მხრივ ვაჭრობის, მიწოდებისა და წარმოების, ელექტროენერგიის წარმოების საქმიანობისგან. ეს თავისთავში უკვე გულისხმობს იმას, რომ ენერგოპროც, რომელიც ეხლა და თელასი, რომლებიც დღეს არიან როგორც განაწილების ლიცენზიანტები, ასევე მიწოდებასაც ახორციელებენ, ანუ თვითონ ყიდულობენ ამ ელექტროენერგიას და თვითონვე აწვდიან მომხმარებელს, უნდა გაიმიჯნონ, ასე ვთქვათ, და ცალკე უნდა იყოს განაწილების საქმიანობის განმახორციელებელი კომპანია, რომელიც უშუალოდ ქსელს მიხედავს და ტექნიკურად უზრუნველყოფს, რომ ამ ქსელის მეშვეობით განხორციელდეს მიწოდება, მაგრამ მიმწოდებლები და გენერაციის კომპანიები უნდა იყვნენ ცალკე. ანუ ეს დამატებით უზრუნველყოფს, რომ ყველას ქონდეს თანაბარი გამჭვირვალე დაშვება ქსელზე, თუ ვინმეს ექნება სურვილი და ეყოლება თავისი მომხმარებელი, მას უფლება ექნება, რომ ამ მომხმარებელს მიაწოდოს მათ შორის შეთანხმებულ ფასად ელექტროენერგია და განაწილების ლიცენზიანტი ვალდებული იქნება, რომ ეს კონტრაქტი შეასრულოს, ანუ მისი ქსელის მეშვეობით გაატაროს მომხმარებლებამდე ეს ენერგია. ტარიფებს რაც შეეხება, ტარიფებთან დაკავშირებით ეს ჩვენი კომპეტენცია არ არის, ეხლა ვერ მოგახსენებთ მაგას. სატარიფო რეგულირება, უბრალოდ ერთს ვიტყვი, რომ სატარიფო რეგულირება იქნება მხოლოდ ქსელის სემეგის კომპეტენცია და იქნება საბოლოო ჯამში, მას შემდეგაც ბოლომდე გაიხსნება ჩვენი ბაზარი. სატარიფო რეგულირება შეეხება მხოლოდ მონოპოლიურ, ასე ვთქვათ, კომპანიებს, როგორც არის ქსელის ფლობელი კომპანიები, იმიტომ რომ ქსელი მოიხსენება და არის ბუნებრივი მონოპოლია და მას ჭირდება რეგულირება, ხოლო დანარჩენ სექტორში იქნება ეს წარმოება, მიწოდება, გენერაციაც, ასე ვთქვათ, საბოლოო ჯამში ეს უნდა იყოს თავისუფალი კონკურენტული ფასებით დარეგულირებული პირობითად, ვთვალოთ, ასე ვთქვათ. ანუ ბაზარმა თვითონ საბაზრო ურთიერთობების საფუძველზე იქნება ფასწარმოქმნა. და შესაბამისად მომხმარებელსაც ალბათ უფრო მეტი შესაძლებლობა მიეცემა თვითონ გააკეთოს არჩევანი. რა თქმა უნდა, ეს გამოიწვევს, აი ზუსტად მაქეთკენ მივდივართ, რომ მას შემდეგ რაც დაფიქსირდება გამიჯვნის, ასე ვთქვათ, პროცესი, რომ დასრულდება განაწილების ქსელში, იურიდიული საფუძველი უკვე შეიქმნება, რომ ნებისმიერმა კომპანიამ, ის დაინტერესებულია ამ მიმართულებით ბიზნესის კეთებაში, და რეგისტრიროს თავისთავად, ასე ვთქვათ, ბაზარზე და შესთავაზოს მომხმარებელს თავისი მომსახურება. თუ ეს იქნება კონკურენტუნარიანი, რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, მომხმარებელი თავისთავად წავა იქითკენ, რომ აირჩევს ასეთ
კომპანიას ევროკავშირში ეს ფართოდ არის აპრობირებული, ჩვენ ცოტა სწავლაც გჭირდება, იმიტომ რომ ეს მარტივი არ არის, დაკავშირებული არის იგივე პლატფორმა ვაქცინებზე და შესაბამისი ინსტრუმენტები იქნება, ასე ვთქვათ, დასანერგი და ეს პროცესი უკვე დაწყებული გვაქვს. ერთი არის საკუთრივ უკვე არსებული ენერგომომწოდებლების საკითხი და მომხმარებელთან მათი ურთიერთობა და მეორე არის ზოგადად უფრო გლობალური და მასშტაბური ქვეყნის ენერგოდამოუკიდებლობა და ენერგოდამოკიდებულება. საინტერესოა თქვენი შეფასება, როგორი იქნება, როგორი არის დღეისათვის საქართველოს ენერგოდამოკიდებულების მაჩვენებელი და როგორი არის პოლიტიკა იმისთვის, რომ ეს ენერგოდამოკიდებულება მაქსიმალურად შეამციროთ და მეტად დამოუკიდებლები გავხდეთ. კი ბატონო, მაკუთხითაც ერთ-ერთი კანონი ეხმიანება სხვადასხვაის მაგ მიმართულებასაც იმ თვალსაზრისით, რომ საქართველო მდიდარი არის განახლებადი წყაროებით და მნიშვნელობა აქვს, რომ ეს ევროკავშირის მხარს უჭერს განახლებადი წყაროებისგან ენერგიის წარმოების ხელშეწყობას და ერთ-ერთი კანონი ამ რეფორმის ფარგლებში, რაც მივიღეთ წელს კორსტები მაისის თვეში, არა, განახლებადი გასული წლის ბოლოს მივიღეთ, რომელიც პირდაპირ იძახის, რომ ქვეყანა უნდა შეუწყოს ხელი განახლება წყაროებზე მომიშავე სადგურების მშენებლობას და იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ სხვა წყაროები არ გვაქვს საკუთარი და იმპორტის შემოტანა ხდება, გაზი იქნება ეს თუ ასე ვთქვათ, ელექტროენერგიაც, იმიტომ რომ ელექტროენერგიაც სეზონური წარმოება გვაქვს და შესაბამისად ამ კუთხითაც იმპორტზე ვართ ხოლმე ხშირად დამოკიდებული. ეს კანონი ზუსტად ქმნის იმ საფუძველს, რომ მაქსიმალურად მოხდეს ათვისება ქვეყანაში არსებული პოტენციალის, რაც ეხება ზუსტად განახლებადი წყაროების გამოყენებას და ამას ხარს უჭერს ევროკავშირის და მაქსიმალურად ესეც მაყურებლისთვის რომ დააკონკრეტოთ, ანუ განახლებად ენერგიის წყაროებში არ მოიაზრება მხოლოდ ჰიდროელექტროსადგურები, აქვე მოიაზრება იგივე ქარის სადგურები, მზის სისტემებზე მომუშავე. ანუ ამ კუთხითაც საინტერესო იქნებოდა ევროკავშირის მხარდაჭერა თუ გვაქვს, რომ ჩვენ ეს ალტერნატიული წყაროებით ავამუშაოთ. კი, რა თქმა უნდა, ანუ ევროკავშირის პოზიცია, რომ ხელი შეუწყოთ განახლებადი წყაროებიდან ენერგიის წარმოებას, ეს უბრალოდ მე ქვეყანაზეა დამოკიდებული, როგორი ტიპის განახლებადი წყაროების ათვისება არის ოპტიმალური. ჩვენ ახლა ყველაზე დიდი რესურსი ჰიდროენერგიაში გვაქვს, მოგეხსენებათ საქართველო მდიდარია მდინარეებით, იქნება ეს პატარა მდინარეები თუ შედარებით დიდი. გარდა ამისა არსებობს ქარის პოტენციალის და მიმდინარეობს რამდენიმე პროექტზე მუშაობა კვლევაც, აგერ გორის ქარის სადგური, იცით, ქართლის სადგური. დაგეგმეზე მეტი გამოიმუშავა, როგორც პოპულარული. კი, ანუ ყველაზე კარგი საუკეთესო შედეგი აჩვენა, ასე ვთქვათ, მოსალოდნელზე მეტი ამ სადგურმა. არსებობს სხვა ტერიტორიებიც, სადაც შეიძლება მის მშენებლობა, მაგრამ აქ უნდა გავითვალისწინოთ ასევე ის მდგომარეობაც, რომ ჩვენი ჩაკეტილი სისტემის პირობებში მოგეხსენებათ იმისათვის, რომ თუნდაც ქარის სადგური ან მზის სადგური მიაერთო სისტემა უნდა იყოს შესატყვისი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ვინაიდან ასეთი ტიპის სადგურების სიმძლავრის ცვალებადობა საკმაოდ დიდია, ანუ ქარი რო ჩადგეს სიტყვაზე, რაღაც საპირწონე სიმძლავრე უნდა ქონდეს სისტემას, რომ ამითი შეავსოს ის დანაკლისი. იგივეა, ვთქვათ, მზის შემთხვევაში, ასე ვთქვათ, დღეღამის ცვალებადობა და ეს არის კომპლექსური საკითხი. თუმცა მაგაზეც მუშაობს სამინისტრო, აწლიანი გეგმა, რომელიც ყოველწლიურად წკისდება ხოლმე ჩვენს მიერ, ითვალისწინებს სწორედ სისტემის გაძლიერებასაც. საუბარი არის გადამცემი ხაზების მშენებლობაზე, გაძლიერებაზე და ამ მიმართულებითაც მიმდინარეობს მუშაობა. რომ აი მაყურებლისთვის კიდევ ერთხელ ცოტა კაფიო რომ გახდეს, იქიდან გამომდინარე, რომ სტაბილური არ არის ქარის სადგურებიდან და მზის სადგურებიდან გამომშავებული ელექტროენერგია, ანუ არის ცვალებადი, მისი ინტეგრირება სისტემაში შედარებით რთულია და ამას ჭირდება, როგორც მივხვდი, მეტი მუშაობა და ამიტომ არის ამდენი დრო საჭირო. კი ბატონო, მაგას ჭირდება ზუსტად ქსელის გაძლიერება, რომ ქსელმა იმ ტერიტორიაზე, ასე ვთქვათ, სადაც შეიძლება რომ ეს აშენდეს ეს სადგური, შეძლოს ის ჯერეთი გამოტანა იმ სიმძლავრის ქსელში ინტეგრირება და შესაბამისად ის დაზღვევა, ასე ვთქვათ, შესაძლო ძაბვის ვარდნების, რაც შეიძლება იყოს. ეხლაც არსებობს პოტენციალი, მაგრამ გვინდა რომ უფრო გაიზარდოს ეს პოტენციალი, რათა მაქსიმალურად ავითვისოთ. როგორც გითხარით, ჰიდროსადგურების რეგულირება
უფრო ადვილია ვიდრე ეს სიტყვაზე ქარის და მზის თან მზესაც აქვს თავისი როგორც ახსენე დიდი ვარიაცია ამპლიტუდა თავისი ხშირების და აქედან გამომდინარეა ეს პრიორიტეტი აღებული ჰიდროსადგურებზე თუმცა არანაირად არ გამოვრიცხავთ რომ ქარის სადგურებზეც იქნება მიმართული თქვა და ან აღარ ჩაუღმავდები ამ საკითხს იმიტომ რომ ჰიდროელექტროსადგურებზე საუბრისთვის ბევრად უფრო სხვა კითხვებიც არსებობს რომელზეც ახლა ჩვენ ვერ ვისაუბრებთ კომპეტენციებიდან და ფორმატიდან გამომდინარე ქვეყნის ენერგოდამოკიდებულებასთან დაკავშირებით თქვენი შეფასება ამ დროისთვის თქვენი შეფასებით როგორი არის განახლებადზე ზუსტად იმითო წავედი რომ ეს უზრუნველყოფს ენერგოდამოკიდებულებას საკუთარი წყარო საკუთარი რესურსი როცა ექნება ქვეყანას ეს გაცილებით უფრო მეტ დამოუკიდებლობას უზრუნველყოს ქვეყნისთვის ნებისმიერ დონეზე და ნებისმიერი მიმართულებით არა მარტო ენერგეტიკული, იმიტომ რომ თავარი არის ენერგეტიკული დამოუკიდებლობის უზრუნველყოფა, რაც მეორე შემდგომ სხვა სფეროებზეც ახდენს თავის დადებით ზეგავლენას. დამოუკიდებლობას რაც შეეხება, ახლა ჩვენ მაქსიმალურად ურთიერთობა გვაქვს ყველა ჩვენს მეზობელ ქვეყანასთან, ასე რომ არ ვართ რომელიმე კონკრეტულ მიმართულებაზე დამოკიდებული. მოდი ამას ვიტყვით. დამოკიდებულს არ ვიტყოდი, იმიტომ რომ გვაქვს ჩვენ საშუალება, რომ საჭიროების შემთხვევაში მოვახდინოთ დივერსიფიცირება. აზერბაიჯანიც არსებობს, თქვა სომხეთი და თურქეთანაც გვაქვს საკმაოდ ძლავრი ტრანსაზღვრო ხაზი. საჭიროების შემთხვევაში ყველა ეს მიმართულება შეიძლება გამოყენებული იქნას. თუმცა რა თქმა უნდა ყველაზე ოპტიმალური ვარიანტი შეერჩევა ხდება ხოლმე სამომავლოდ ასე ვთქვათ იგივე ამ გენერაციის ობიექტების განვითარების პირობებში რა თქმა უნდა უფრო ნაკლები იმპორტი საჭიროება იქნება მაგრამ ეხლაც ვერ ვიტყოდი რომ თქვათ რომელიმე ქვეყანაზე იყოს საქართველო დამოკიდებული და ეს არის სწორედ იმ პოლიტიკის შედეგი რასაც ქვეყანა ამ ეხის განმავლობაში ეწეოდა რომ მაქსიმალურად შიდა გენერაციასაც, შიდა გენერაციის გაზდასაც მიეხედოს და ასევე არ იყოს დამოკიდებული რამე კონკრეტულ შემთხვევაზე და ქვეყანაზე, ასე თქვა ჩვენი ენერგომომარაგება. და ბოლო კითხვა, ევროკავშირთან ასოცირების ამ მიმართულების ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა გამჭვირვალობა და პროგნოზირებადობა. რას ნიშნავს უფრო კარგად რომ აუხსნათ მაყურებელს ევროკავშირ საქართველოს შორის ენერგეტიკულ ურთიერთობებში გამჭვირვალობის და პროგნოზირებადობის ეს მოთხოვნა რაზე მიუთითებს რატომ არის აუცილებელი კი ბატონო ანუ ეს არის ზუსტად საბაზრო ეკონომიკის მთავარი პრინციპი რომ არსებობდეს ისეთი წესები ქვეყანაში რომელიც ყველა მხარეს მისცემს საშუალებას რომ თავისი ბიზნესი იქნება ეს თუ რაც საქმიანობა დაგეგმოს ის იმედით და იმაზე დაყრდნობით რომ მის მიმართ დამოკიდებულება იქნება ასე ვთქვათ თანაბარი თანასწორი სწორედ ეს არის ეს თავისუფალი საბაზრო ურთიერთობები და ეს პლატფორმა რაზეც ვილაპარაკე რომელიც უნდა დაინერგოს მალე და ინტერნეტის მეშვეობით ხდება აქ ვაჭრობა ეს არის ერთ-ერთი მექანიზმი, რომელიც უზრუნველყოფს ყველა მხარის თანაბარ დაშვებას. იქ არ იქნება ორმხრივი ხელშეკრულებით შეიძლება იყოს, რა თქმა უნდა, მაგას ჩვენ არ აკრძალავთ, ეს ბაზრის ერთ-ერთი ნიშანია, როდესაც მხარეებს უფლება აქვთ ერთმანეთში სტატონ კარიგებები, მაგრამ ამავე დროს იქნება ესეთი თავისუფალი საბაზრო პლატფორმა, სადაც ყველა იქნება გარანტირებული, რომ მიიღებს სამართლიან ფასს და არ იქნება ეს ფასი რაღაცაზე დამოკიდებული, ვიღაცაზე, ვიღაცის სუბიექტურ ნებაზე დამოკიდებული, ეს იქნება თავისუფალი სამართლიანი ფასი, რომელიც გენერირდება ზუსტად აი მოთხოვნის და მიწოდების ურთიერთ, ასე ვთქვათ, შედარებით. გარდა ამისა, ასევე ქსელზე დაშვებაზე იყო კიდე საუბარი, რომ იგივე ნებისმიერი სუბიექტი, ვინც მოინდომებს, ვთქვათ, და ვისაც ჭირდება ქსელის მომსახურება, იქნება ჯერ დღესაც არის უკვე ეს ჩვენ წესები ცითვალისწინებს ამას რომ თანაბარი მიდგომა იყოს ყოველას მიმართ მაგრამ კიდევ უფრო დახვეწვა და გამჭვირვალე პროცესების დანერგვა მოხდება ზუსტად აი ამ რეფორმების ფარგლებში რომ ყოველას ქონდეს თანაბარი დაშვება ეს ასევე ხელშეუწყობს ინვესტიციების მოზიდვასაც და ზედმეტი გარანტიების აღარ იქნება საჭირო სახელმწიფოს მხრიდან რომ ოღონდ ინვესტიცია შემოვიდეს და აი მოდი რაღაცას გარანტიას მოგცემ მე შეიძლება თავისთავად უკვე თავისთავადი პროცესი იყოს როდესაც ყველაფერი იქნება გამჭვირვალე ეს პლატფორმას დაენერგება და ყველას ეცოდნება რომ მისი ინვესტიცია მიიღებს შესაბამის უკუგებას თავისუფალი საბაზრო ურთიერთობების
და ეს ყველაფერი 2021 წლიდან უნდა მოხდეს ეტაპობრივად. ჩვენ ასე ვთქვათ, გამიჯვნა წეღანაც თქვი განაწილების და მეორე ხრი გენერაციის და მიწოდების საქმიანობის გამიჯვნა წლის ბოლომდე გვაქვს დაგეგმილი. რაც შეეხება პლატფორმას, უკვე საბაზრო პლატფორმას, ეს უკვე გაშვებული არ მითხო თქვა, მაგრამ ტრენინგი დაწყებულია და მალე დაიწყება ეს ტესტირების პროცესიც და ვინაიდან ცოტა რთული პროცესია, ანუ ძალიან ბევრი დეტალია იქ გასათვალისწინებელი დაგეგმა, ანუ დაგეგმის ახალი კატეგორია შემოდის დღეს მდგომარეობით თუ თვის წელიში ხდებოდა პროგნოზების დაგეგმა, ხვალე უკვე ამ ახალი პლატფორმის მეშვეობით ყოველ საათში უნდა იყოს ეს დაგეგმა, ვინაიდან ეს ხელშეუწყობს ოპტიმალურ გამოყენებასაც ენერგიის და მეორე მხრივ ზდის მხარეების პასუხისმგებლობასაც, რომ სწორად დაგეგმონ და სწორად მოიხმარონ, ასე ვთქვათ, ესეც სასწაული რეგულირება მოხდება, რომ არა, ეგეც თუნდაც, რომ თუნდაც თავისი მოხმარება დაგეგმოს იმ საათებში, როდესაც იაფია ენერგია და სხვა საათებში ეკონომიურად მოიხმაროს. აი ეს მომენტი არის უბრალოდ ეს ყველაფერი ჩადებული და ამას უნდა სწავლა. ეს მარტივად არ გამოვა და ამისთვის გვიჭირდება ეს პერიოდი, რომ კარგად ვისწავლოთ და შემდეგ მომზადებულები შევხვდეთ, ასე ვთქვათ, ამ პლატფორმის გაშვებას. დიდი მადლობა, წარმატებების გისურვებთ. დაველოდებით, როგორ მოხდება იმპლემენტირება, იმიტომ რომ კანონების მიღება არის ერთი, მაგრამ მათი აღსრულებაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ეფექტიანი აღსრულება. რა თქმა უნდა. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. და როგორც დაგპირდით, ჩვენ გადაცემაში გვაქვს საშუალება მოისმინოთ ძალიან საინტერესო მოსაზრებები ტრანსკასპიული გასადენის ევროპული კონსორციუმის დირექტორის ბატონ გიორგი ვაშაყმაძის, რომელიც ახლა ჩვენი სტუდიის სტუმარი გახლავთ. ბატონ გიორგი, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა. თქვენ ფლობთ უმნიშვნელოვანეს ინფორმაციას საქართველოს ენერგოდამოუკიდებლობის ან პოტენციური პროექტების შესახებ, რომელიც ქვეყანამ შესაძლოა განახორციელოს. პირველ რიგში, ვიდრე ჩვენ ჩაუღრმავდებით დეტალებში კონკრეტულ პროექტებს, ჩვენ წინა სტუმართან გვქონდა საშუალება შევეცადეთ მაინც, შეგვეფასებინა ქვეყნის ენერგოდამოუკიდებლობის მაჩვენებელი, ენერგოდამოკიდებულება იქნება თუ დამოუკიდებლობა. აი ამ შეფასებას თუ გააკეთებდით, თქვენი შეფასებით როგორ ფიქრობთ, მას შემდეგ რაც ჩვენ ენერგეტიკულ გაერთიანებაში გავწევრიანდით, მას შემდეგ რაც ჩვენ არაერთი ორგანიზაციის აქტიური პარტნიორი გავხდით, როგორ აისახა ეს ყველაფერი საქართველოს ენერგოდამოუკიდებლობაზე? დიდი მადლობა მოწვევისთვის და ძალიან კარგად ფორმულირებული კითხვისთვის. საქართველოს ჰქონდა საოცარი შესაძლებლობები ჩვენი პარტნიორების მხრიდან შექმნილი, ჯერ კიდევ როდესაც აღმოსავლეთ დასავლეთის ენერგეტიკული დერეფანი განვითარდა. ეს იყო პაკეტი ღონისძიებებისა, რომ არამარტო საქართველოს უნდა მიიღოდა და რასაც ასე ვთქვათ მიიღო ძალიან დიდი რაოდენობის შემოსავალი, ეკონომიკური შემოსავალი, რომ უნდა დაეხარჯა მის გამტკიცებაზე, საქართველოში უნდა განხორციელებულიყო გაზსაცავის მშენებლობა, რომელიც რამდენიმე თვით მის უსაფრთხოებას უზრუნველყოფდა, თბოელექტროსადგურები და დამოკიდებულება ინგურზე უნდა შემცირებულიყო. შემდეგ, გასაკვირველია, 2005 წელს შეიქმნა ევროპის ენერგეტიკული გაერთიანება, რომელშიც პირველივე დამფუძნებელ წევრად ვიყავით მიწვეული, შემდეგ საქართველომ გააჭიანურა ეს პროცესი, არ შევიდა. ეს იყო ზუსტად მიმართული იმისთვის, რომ საქართველოს შეექმნა იურიდიული საფუძვლები იმისთვის, რომ გამტკიცებულიყო ენერგოუსაფრთხოება. ძალიან ბევრი შანსი იქნა დაკარგული ენერგოგაერთიანებაში, ჩვენ მხოლოდ იძულებით შეგვიყვანეს, როდესაც ეს გახდა ნაწილი ასოცირების ხელშეკრულებისა. კატასტროფულია, რომ უპასუხო თქვენ კითხვას, ჩვენი მდგომარეობა. ერთის წარმოიდგინეთ ენგურჰესის გაჩერება, რომელსაც რა ჭირდება? ბევრი არაფერი, ხო? ენგურჰესის გაჩერება და საქართველოს ჩაბნელდება. საქართველოს არ ომში ვიყავით და ეს იყო ალბათ ის საკითხი, რომელსაც ბატონი რუსეთის პრეზიდენტი ყოველ სამბობდა, რომ როცა მომინდება, მაშინ კიდევ დავაყოლებ ისეთ ნაბიჯს, რომელიც გაგანადგურებთ და ნებისმიერ მთავრობას მოსწრებთ და გავანადგურებთ. ჩვენ ხო გვესმის, რომ ჩვენ ვერ ვაკონტროლებთ ენგურჰესს და დამოკიდებულება მასზე არ მცირდება. ჩვენ დღეს ისევ ჩავიყენეთ თავის მდგომარეობაში, რომ ისევ ყიდულობთ გაზს და დენს რუსეთიდან და ყოველთვის რასაკვირველია, ეს არის რა, ეს ყოველგვარი ეს ურთიერთობა და ეს უკვე აღარ არის ის, რასაც ვთქვათ, ვიღაცა ამზემის ჩელობს ან კამათობს. ყველა მიცის, ყველა ესეთი ურთიერთობა, ეს არის კორუფციის იმპორტი,
რუსეთის მხრიდან კონფორციის ექსპორტი. ისინი ამას შესანიშნავად იყენებენ იმისთვის, რომ ჩვენ არ განვავითაროთ ის, რაც ჩვენ გაგვაძლიერებს და განვავითაროთ ის, რაც დაგვასუსტებს უფრო კარგად მიგობამს რუსეთს და ასე შემდეგ. და ეს იმდენად პაკიზად მომზადებული კერძია, რომელზეც პირდაპირ ვერ იტყვი, ესე ნათლად არ ჩანს, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ ჩვენ ამას ძალიან მცირე ყურადღებას ვუთმობთ. ბატონ გიორგი, თქვენ უკვე ახსენეთ ის საკითხი, რაც შემი მომდევნო კითხვის ნაწილი შეიძლება იყოს. თქვენ კორუფციის რისკები აღნიშნეთ და გამჭვირვალობა არის ერთ-ერთი მთავარი, რასაც ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმება ჩვენ ქვეყანას ავალდებულებს. გამჭვირვალობა და პროგნოზირებადობა საქართველო ევროპის ენერგეტიკულ თანამშრომლობაში. რას ნიშნავს ეს? იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ პოსტსაბჭოთა ქვეყნებისთვის ამ ტიპის სტანდარტი დღემდე შეიძლება ითვლებოდეს გამოწვევად. სწორი ზონდებით. ეს რთული პროცესია. აბსოლუტური გამჭვირვალობა და კორუფციისაგან აბსოლუტური თავისუფლება არსად არ არსებობს, როდესაც არსებობს პოტენციალთა სხვაობა. როცა ვიღაცას ძალიან უნდა, რომ შენთან იყოს კორუფცია კონკრეტულ სტრატეგიულ სფეროში და ამაზე ბევრს ფულს ხარჯავს, ნებისმიერი ქვეყნისთვის არის ძნელი, რომ უზრუნველყოს, რომ ეს არანაირად მის ქვეყანას არ შეეხოს. ევროპის ენერგოგაერთიანების პრეზიდენტი ბატონი კოვაჩი საქართველოში იმყოფებოდა და რადიო თავისუფლებასთან იყო ინტერვიუ და კითხვაზე, თუ რატომ ამდენი ხანი საქართველო ვერ შევიდა ენერგოგაერთიანებაში, მან თქვა, რომ არ არის ეს ძნელი გასაგებიო იმ ქვეყნებს, სადაც უნდათ რომ არავინ ღობის იქეთ მათ საქმეებში არ ჩაიჭვრიტოსო, მათ სწორედ არაინტერესებთ ამ ქვეყნის გაერთიანება და ყოველთვის ახერხებენ და იგონებენ და მთავრობაზე მიდის ზეწოლა სხვადასხვა შანტაჟის მაგალითად. ოუ, დენი გაძვირდება და არჩევნებს წააგებთ და როგორ გინდათ ეხლა ევროპა გინდათ თუ არჩევნების წაგება? ხო, კარგი და დასული კითხვა. საქართველო თავისი ენერგოდამოუკიდებლობის პოლიტიკის განხორციელებისას რომელი ენერგორესურსის მიმართულებით მუშაობს? რომელი ენერგორესურსი მოიაზრება? ბოლო პერიოდში ჩვენ წლები აქტიურად გვესმის ჰიდროელექტროსადგურების საჭიროება ქვეყნისთვის, ქვეყნის ენერგოდამოუკიდებლობისთვის, თუმცა ცოტა ხნის წინ გავრცელდა ინფორმაცია, თითქოს თურქეთის პრეზიდენტი საუბრობდა შავ ზღვაში შესაძლო ბუნებრივი აირის საბადოების არსებობის შესახებ, იყო მსგავსი ენერგორესურსების შესახებ საუბარი აფხაზეთშიც. საბოლოო ჯამში, როდესაც ვაანალიზებთ ქართულ ენერგოპოლიტიკას, რომელი ბუნებრივი რესურსის გამოყენება და გაძლიერება მოიაზრება ჩვენი პოლიტიკის ერთ-ერთ მთავარ წყაროდ? კეთილი. ეს ძალიან ისეთი კომპლექსური კითხვაა, მარტივი პასუხი ამაზე, ამიტომ ერთი ორ წუთს თუ შეიძლება თქვა. რა საკვირველია, როდესაც ესეთი კითხვა ისმევა, პირველი რაც ადამიანს თავში მოსდის, ეს რა გვაქვს ჩვენ თვითონ და შავი ზღვა ახსენეთ. შავ ზღვაში მის ფსკერზე და სიღრმეში რომ არის ბუნებრივი აირი, ეს ყველა ვიცით. რამდენიმე ჯაბურღილი თურქეთმა, რომელიც გაბურღა, ბრიტიშ პეტროლიუმმა გაბურღა თურქეთის ეკონომიკურ ზონაში, მშრალი აღმოჩნდა, ეხლა აღმოჩნდა, რომ იქ პერსპექტივა არის. პრობლემა არ არის ის, რომ იპოვო გაზი. პრობლემა არის ის, რომ რა ღირს მისი მოპოვება. თუ შენ ძალიან მდიდარი ხარ და შენ თვითონ შეგიძლია ეს მოიპოვო და თქვა, რომ მე მხოლოდ იმით, რომ ჩემი მქონდეს, ამიტომ წავალ ამ თანახარჯებზე, რა საკვირველია, მაშინ ეს შეგიძლია გააკეთოს. ჩვენ ეს არ შეგვიძლია. ეს ზუსტად ესეთივე სიტუაციაა ჰიდროშიც. ჰიდროელექტროსადგურები ძალიან კარგია, ჩვენია, საკუთარია. Ну, тут სათანადო პირობების დაცვით და გარემოს დაცვით პირობების გათვალისწინებით, რომ კიდევ უფრო აძვირებს ასაკულე, გავაკეთებდით, კარგი იქნებოდა, მაგრამ ხომ ვერ ვაკეთებთ? Ну, разговоры карсурс ფაქტორი კორუფციის იმის, რომ ვიღაცას უნდა, რომ ეს სამუდამოდ სამი დღე მჩიო შემოსავლის წყაროდ გაიჩინოს და ну, раз ინფრასტრუქტურა რა კარგი რამ არის ხომ? რაღაცა ინვესტიციას გააკეთებ, ან შავი ფულით, ან თეთრი ფულით, რაღაცა და მერე მოდის და მოდის ეს და არასოდეს არ წყდება, ხო? მომსახურებაში ძალიან მცირე. ეს არ არის მთავარი, რომ რაღაცა იყოს აუცილებლად შენ ტერიტორიაზე. კლასიკური განმარტება energy security-ის, ენერგო უსაფრთხოების.
გაემიჯნება ენერგოდამოუკიდებლობას. შენ არ გჭირდება რომ იყო ენერგოდამოუკიდებელი, იმის რომ გქონდეს ძლავრი და კარგი ენერგოუსაფრთხოება, იმიტომ რომ თუ გაქვს დივერსიფიცირება, საკმარისი წყაროები, თუ შეგიძლია ზღვით შემოიტანო, ხმელეთით შემოიტანო და აი პირველი გარდაბანი რო აშენდა თუ გახსოვთ, მაშინ ESE იყო, მე რომ გავაგდეთ და რუსებით ჩავანაცვლოთ, ხო? ეს ხო არავის არ აინტერესებს ეს თემა, ასევე როგორც ახლა დღედაღამე საუბარი მიდის იმაზე პრორუსული ვინ არის და ვინ არ არის პრორუსული და არავის აღარ ახსენდება ის რომ ამ ქვეყანაში იყვნენ ხალხი ვინც ამბობდნენ რომ ის გასადენი როგორც ამარაგებს სომხეთს რუსეთიდან და ქვეყნის პერსპექტივას ირანიდან რუსეთისკენ ეს გასადენი კინაღამ ჩავაბარეთ გასპრომს და რომ არ ყოფილიყვნენ ამერიკელები ეს მოხდებოდა და საკმაოდ გაუჭირდათ ამერიკელებს ამ ბარიერების გადალახვა რომ ეს არ მომხდარიყო. ენერგოგამტარობა, ენერგოდერეფნები, საქართველოს აქვს თუ არა ამ მიმართულებით პოტენციალი მოიპოვოს უფრო დიდი ენერგოდამოუკიდებლობა ვიდრე იმ სხვადასხვა რესურსების გაძლიერება რაც თქვენ მანამდე ჩამოთვალეთ და აქვე მინდა აუცილებლად ვისაუბროთ თურქმენეთის გაზეც. თქვენ იცით ერთობლივი კომუნიკე საქართველოს და ევროკომისიის, სადაც ითქვა, რომ საქართველოს როლს ამ აღმოსავლეთ და სამხრეთ სამხრეთის გაზის დერეფნის განვითარებაში ევროკომისიის უდიდესი მნიშვნელობა აქვს და აქებს საქართველოს იმ კომუნიკეში 28 საკითხი, მაგრამ ერთადერთი სადაც პოზიტივია, განსაკუთრებული პოზიტივი გამოხატული, რომ მადლობა საქართველოს, რომ ჩაერთო ამ პროცესში და საქართველოს სახელმწიფო კომპანია გახდა ტრანსკასპიური გასადენის მეძილე შეჰოლდერი. ეს თითქოს იყო ისეთი ეტაპი, რომელსაც უნდა აგაფრთოვანოს, უნდა ამაზე დაიწყოს მსჯელობა, საუბარი, რა ვქნათ, როგორ არ დავკარგოთ ეს შანსი, ხო? ევროპა ბრამი იყო ამის საპასუხოდ აბსოლუტური სიჩუმე და ბიუროკრატიული ხინჯები. რატომ ბატონ გიორგი? აი, რატომ? ხო, ნუ არ ვიცი. რა გავერკვიეთ იმაში რა მოხდა ანაკლიასთან, არ ვიცი, ვერ გავერკვიეთ, ხო? ან რა მოხდა ამ ციფრული ჰაბის საკითხთან. ეს არის აი ბენ ჰონჯესის სტატიაზე ჰილში ვერ იგებენ, არავინ არ უხსნის. არც შიგნიდან არის განსაკუთრებული მოთხოვნილება რომ აი გავერკვეთ ამ სფეროში. სანამ ჯერ კიდევ ბუნებრივი აირი ვიღაცას სჭირდება, მაგრამ ვიცით ხო 2050 წელს ევროპაში გაზის მოხმარება შეწყდება ბუნებრივი აირის. მის მაგივრად იქნება გამოყენებული წყალბადი, რომლის მიღება ასევე შესაძლებელია ბუნებრივი აირისაგან, თუ ჩავერთვებით ამ პროცესში, ან ასე შესაძლებელია, ვთქვათ, ქარის ან მზის ენერგიის სამყარო იცვლება. ის რაც ჩვენ გავაკეთებინა 15 წლის წინ, რისი გაკეთებაც დღესაც შეიძლება, ხვალ შეუძლებელი იქნება. და საჭირო აღარ იქნება. საჭირო აღარ იქნება, ხო? ხო, ცნობილი გამოთქვა ქვისხანა, იმიტომ კი არ დამთავრდა, რომ ქვები გამოილია. ადამიანებმა რაღაც ახალი შექმნეს, ხო? გამოილია გაზის ეპოქა დამთავრდება. ბაქო-თბილისი-ჯეიჰანმა ჩვენ ჩაგვაყენა სოფლიოს სამსახურში, როგორც სტრატეგიული ქვეყანა, მნიშვნელობის ქვეყანა. ბაქო-თბილისი-ჯეიჰანი იყო ამერიკის სტრატეგიული ინფრასტრუქტურის სიაში. რატო? იმიტომ რომ ნავთობის დიდი ნაწილი ოპეკის კონტროლის ქვეშ იყო, მეორე ნაწილი რუსეთის და ის რაც არც ერთის იყო და არც მეორის იყო ის სისხლძარღვები, არტერიები, რომელიც თავისუფალ სამყაროს ამარაგებდა. ეს ეპოქა დამთავრდა. შემდეგ გაჩნდა ბუნებრივი აირის ეპოქა. რატო არ ვიყენებთ ამას? უკეთესი რა გვაქვს? ამასთან ერთად რამდენიმე მილიარდი მივიღეთ იმის შედეგად, რომ მაშინ 2000 წინა საუკუნის 90-იანი წლების შუაში საქართველოს გადადგა უაღრესად აი ესეთი მართლა გაბედული ნაბიჯები და დაარწმუნა სამყარო რომ მე გამოვატარებ ამ ნავთობს. რადგინდათ მარტო ეს ნოვოროსის კიდე რაღაცა ვიცით რომ შევრონის ნავთობი ნოვოროსის კით მიდიოდა და შევრონს არაფერი პრობლემა არ შექმნია. იმიტომ რომ რუსეთს ჭირდებოდა ეს ურთიერთობა. ასევე კარგად გაატარებდა ბიპის დავტობსაც. მაგრამ საქართველოს დაკარგავდა არა მარტო რამდენიმე მილიარდს, არამედ იმასაც, რომ რასაც ბევრი ანალიტიკოსი პირდაპირ წერს, ხო, რომ რუსეთმა ღონისძიებები ჩატარა იმისთვის, რომ ბაქო-თბილისი-ჯეიჰანი გაჩერებულიყო მანამ, სანამ დაიწყებოდა აგვისტოს ომი ერთი კვირით ადრე. აფეთქება მოხდა თურქეთში, რომ საქართველოს არ მოეხერხებინა, ვთქვათ, თუნდაც ხელოვნურად დაეჯერებინა მსოფლიო, რომ რუსეთმა დაარტყა ენერგეტიკულ არტერიებს. ეს
არის ჩვენი შანსი. ეხლა თუ არ გამოვიყენეთ, ეს აღარ იქნება. რატომ არ ვიყენებთ ბატონო გიორგი? თქვენ ამ საკითხს საფუძვლიანად იცნობთ. ბევრი მოსაზრება არსებობს, გულწრფელად გეტყვით. არსებობს მოსაზრებები ფართო სპექტრში. დაწყებული იქიდან, რომ იმნაირ ქვეყნებში, როგორც საქართველოა, მხოლოდ ის პროექტები ხორციელდება, სადაც ბიუროკრატიას აქვს თავისი წილი ჯიბეში შავი ფული. თუ არ არის შავი ფული, ესეთი პროექტები არ კეთდება. არის შემდეგი მოსაზრებები, რომ ნუ ვიღაცას გონია, რომ იმისთვის, რომ ხვალ იაფათი ყიდოს რუსეთიდან ელექტროენერგია ან გაზი და შემდეგ გადაყიდოს და ამაში რაღაც სარფიანი შემოსავალი მიიღოს, ამას რუსეთი აღარ შეუწყვეტს, თუ არ პერიოდულად არ მიაწვდიან რუსეთს საჩუქრებს და ესეთი საჩუქრების სიაში არის ის, რომ აი კი უნდა ევროკავშირს და ამერიკას, მაგრამ ჩვენ მაინც ხედავთ რა მაგერებიოთ არ ვაკეთებთ. არის მესამე მოსაზრება, რომ დადამლავებულია ბიუროკრატია და ვერავინ ვერ ბედავს გადაწყვეტილების მიღებას და სწორად მიტანას და მეორე ეშინია, რომ დააბრალებენ, რომ შენაკ წილი ხო არა გაქან რაღაც. ბევრი ახსნა არსებობს, მაგრამ საზოგადოებრივად ქვეყნისთვის რა სარგებელზე ვსაუბრობთ? წარმოიდგინეთ, ეს არის ორი ადგილი ამ პლანეტაზე, ერთი არის ყატარი და ერაყის საერთო ბასეინი, სადაც ყველაზე უდიდესი მოცულობის გათხოვდული გაზი იწარმოება და დღეს ისინი ფაქტურად ისინი განაგებენ სოფლის ფასებს. ამის ანალოგი არის მხოლოდ თურქმენეთში, სადაც არის ის რაოდენობა, რომელიც ვერასოდეს ვერ იქნება ათვისებული, დასაკვირველია, მაგრამ რაც იქნება, არა მარტო ჩინეთმა მიიღოს ხედი და რუსეთმა, საქართველომაც მიიღოს ხო ხედი, ამაზეა საუბარი, მაგრამ არის ასევე იაფი მარაგი. ეს მასშტაბი არის ეკონომიკისთვის მილიარდები. ეს არის ეს არ არის მილიარდი იანვრის ბოლოს. არ არის იანვრი, არც მომავალი წლის იანვრის ბოლოს. ამას რამდენიმე წელი ჭირდება. და თუ პროექტი 6 თვეს სწდება, როგორც ზოგიერთი ფიქრობს ევროკომისიაში, ის ბიუროკრატისთვის არის უკვე, როგორც პირველყოფილი ადამიანისთვის იყო 1, 2 და ბევრი, 3 ვერ ითვლიდა. ის იმეზე ვეღარ მსჯელობს. მას არ შეუძლია ამის ანალიზი. ეს რა არის? რატო ჭირდება ქვეყანას მეწავალ, მერე რა მოხდება, ვის აინტერესებს? მაგრამ აი ეს არის სწორედ ის, რასაც აი თქვენი გადაცემა აკეთებს, საზოგადოების ჩართულობა. აი ეს მინდოდა ბატონო გიორგი კიდევ ერთხელ მოკლედ დავაკონკრეტოთ და დრო აღარა გვაქვს მეტი. ძალიან მოკლედ მარტივად რომ ვთქვათ მაყურებლისთვის, ჩვენ როდესაც საუბრობთ ქვეყნის ენერგოდამოუკიდებლობაზე და როდესაც არსებობს ასეთი ტიპის ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც დააკავშირებს თურქმენეთის გაზს. პროექტი არსებობს, ფულია დახარჯული, აუარებელი, ყველაფერი მზად არის. ესე იგი, 2017 წელს ის შეთანხმება, რომელიც საქართველოს მთავრობასა და ევროკომისიას შორის დაიდო, გულისხმობდა, რომ დღეს საქართველოში თურქმენული გაზი უნდა ყოფილიყო გატარებული უკვე მინიმუმ ერთი მიმართულებით თურქეთის გავლით და შენებლობა მეორე მიმართულების უნდა ყოფილიყო დაწებული და ერთ მარტო კომპრესორი თეთრი ნაკადის, რომელიც აირს მიაწვდი და საქართველოდან პირდაპირ რუმინეთში, იმიტომ რომ ყირიმი უკვე დაკარგულია და ეხლა ეს კომპრესორი იქნებოდა პირდაპირი უცხოური ინვესტიცია 1,200,000,000 ოდენობით. აი მასშტაბის პროექტი, რომელიც თქვენივე სიტყვების თანახმად უკვე შესაძლოა ყოფილიყო კიდეც განხორციელებული, დღეს გაჩერებულია და ჩვენ ზუსტად არ ვიცით რა უშლის ხელს. ჩვენ ზუსტად არ ვიცით რა უშლის ხელს. როგორც ყოველთვის შეიძლება ვერასოდეს ვერ გავიგოთ, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა. ეს მეორე ხარისხოვანი საკითხია. ჩვენ თუ დღეს ვიტყვით, რომ დღეს გაგვცეს პასუხი იმ უწყებამ, რომელსაც ეს ეხება, რატომ არ მიდის ეს წინ? ყველაფერი გაირკვევა იულად, ოღონდ ვიღაცა უნდა დასვას ეს კითხვა. პარლამენტი ამ კითხვას არ სვამს. ანუ ეს არ არის ერთადერთი ქვეყანა საქართველო, მე მინდა სწორად გამიგოთ. ქვეყანები ევროკავშირის და ნატოს წევრი ქვეყანა, რუმინეთი. ერთ მშვენიერ დღეს რუმინეთის პარლამენტმა 2/3 უმრავლესობით მიიღო კანონი, რომ თურმე რუსეთის ეგრეთ წოდებული საუსტრიმ სამხრეთის ნაკადი, რომელსაც პირდაპირ უნდა, რომელსაც აი იმ თეთრი ნაკადის, რომელსაც თურქმენთული გაზი საქართველოდან უნდა მიიტანოს ევროპაში, ამის ასე ვთქვათ საპირწონე რუსეთმა, რომელსაც გააკეთა, შემდეგ რომელიც თურქული ნაკადის სახით განხორციელდა
თურმე რუმინეთის პარლამენტის დადგენილებით წარმოადგენდა იმგვარ პროექტს, რომელსაც ეკუთვნოდა გამონაკლისი ევროპის კანონმდებლობიდან. ახლა როდესაც ასეთი რამ ხდა, ნუ შემდეგ მოხდა ის, რომ ჩაერვნენ ამერიკელები, ის მთავრობა გადადგა, ბევრმა კარიერა დაკარგა, მაგრამ როდესაც იყო საკმარისი გამბედაობა, რომ ესეთი რამ გაეკეთებინათ ქვეყანაში, რომელსაც ევროკავშირის და ნატოს წევრია და გაებედათ ეს ხო, წარმოიდგინეთ რამხელა ძალები აქ ჩართული. ოღონდ ზუსტად ეს არის ის ამოცანა, აბა როგორ გვინდა, თუ ჩვენ ყავს მეზობელი, რომელსაც არ უხარია ჩვენ რომ ეკონომიკა განვითაროთ. და ჩვენ თუ დავთანხმდებით ამას და არ განვითარებთ, რას ვიზამთ? ბუნებრივი აირი თუ გაქვს შენ, იაფი, ენერგეტიკა თუ რატომ არის ეს დიდი მშელობა ჩვენს ნაკადზე? იმიტომ რომ იაფი ენერგეტიკა ნიშნავს შენი პროდუქცია არის კონკურენტუნარიანი. ჩვენ გვაქვს ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება და ვერაფერში ვერ ვიყენებ, იმიტომ რომ არაფერს არ ვაწარმოებთ. აქამდე იყო იმის ფუფუნება, რომ არ გუჯეროდა, რომ ევროკავშირი მართლაც გადაწყვეტდა, რომ 2050 წელს მე გაზის მოხმარებას შევწყვეტ, რომ გადაწყვეტდა, რომ 10 წლის შემდეგ შეამცირებს CO2-ის ამოფრქვევას 55%-მდე 97 წლის დონესთან შეფარდებით. ეს იმდენად ძაფრი ძლიერი ნაბიჯებია, რომ ეხლა კონკურენცია გაზის ბაზარზე რასაკვირველია იზრდება და ეხლა უკვე დგება საკითხი ამგვარად: ან სამ უნდა მოვდავკარგავთ ამ შანსს, ან უნდა ვიმოქმედოთ ძალიან სწრაფად. ძალიან დიდი მადლობა, ბატონ გიორგი, ძალიან საინტერესო საუბარი იყო. მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ შევეცადეთ ეს მნიშვნელოვანი თემა მარტივად და მაქსიმალურად გასაგებ ენაზე მიგვეწოდებინა ჩვენი ტელემაყურებლისთვის. დიდი მადლობა, რომ თქვენ ესეთი კარგი მომზადება გაქვთ და ფლობთ ამ ევროკავშირთან შესაძლებლობების გამოყენების ამ ინსტრუმენტებს და მექანიზმებს და მინდა მართლაც წარმატებები გისურვოთ, იმიტომ რომ უაღრესად საჭირო საქმეს აკეთებთ. მადლობა. ახლა კი მოდით მოვისმინოთ სამართლებრივი სიახლეები. საქართველოს მთავრობამ 2020 წლის 13 აგვისტოს დაამტკიცა დადგენილება ნომერი 497. სურსათში ან სურსათზე გამოსაყენებელი არომატიზატორებისა და არომატიზატორის თვისებების მქონე სურსათის ინგრედიენტების ტექნიკური რეგლამენტის შესახებ. რეგლამენტი განსაზღვრავს, რომელი ნივთიერებები არ უნდა არსებობდეს სურსათში, რომელი ნივთიერებები რა დოზით უნდა გამოიყენოს მწარმოებელმა და სხვა. დადგენილება ამოქმედდება 2024 წლის 1 იანვრიდან. დღეს ჩვენ საუბრობდით ენერგეტიკის პოლიტიკის შესახებ. ვიმედოვნებ, რომ საინტერესო ინფორმაცია მიიღეთ. მომავალ შეხვედრამდე თქვენთან ერთად იყო კონრად ადენაუერის ფონდი და ასოციაცია ევროპის დროით. ევროპის დროით 2014 წელს ასოცირების შეთანხმების დადებით საქართველოში ევროპასთან აქტიური დაახლოება, ასოცირების პროცესი დაიწყო. სოციალური პროგრესი, ეროვნული ბიზნესის და ვაჭრობის განვითარება, თითოეული მოქალაქის ღირსეული დასაქმება, ეს ასოცირების შედეგი უნდა გახდეს. დოვლათი, კეთილდღეობა, უსაფრთხოება სახელმწიფოს გონივრული პოლიტიკით ასოცირება ამ მიზნამდე მიგვიყვანს. ვიყურეთ და გვისმინეთ. თქვენთვის კონრად ადენაუერის ფონდი და ასოციაცია ევროპის დროით.